2018 წლის დასაწყისიდან საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე 4 რუსი ოკუპანტი დაიღუპა. რუსეთის თავდაცვის სამინისტრო არასაომარ ვითარებაში დანაკარგების სტატისტიკას 2008 წლიდან მალავს. უფლებადაცვითი ორგანიზაციების კვლევის მიხედვით კი რუსეთში წელიწადში საშუალოდ 2000-დან 2500-მდე ჯარისკაცი ხვდება. Ბოლო ორ კვირაში ოკუპირებულ აფხაზეთში 4 რუსი ოკუპანტი დაიღუპა და ამდენივე დაშავდა. ფრათებრულა სოფელ პრიმორსკოესთან გუდაუტაში დისლოცირებული რუსეთის მე-7 საოკუპაციო ბაზის ოფიცერი, რომელიც ავტომანქანა ლადას ნასვამი მართავდა ამავე ბაზის კურთხევის სამხედრო კამას შეასკდა. შეტაკება იმდენად ძლიერი იყო, რომ ცხადრის ამოსაღებად დაშლილი ავტომანქანის გაჭრა გახდა საჭირო. მანამდე 29 იანვარს ცებელდის სამთო პოლიგონზე წვრთნის შემდეგ უკან გუდაუტის ბაზისკენ მიმავალი რუსული ჯავშან ტრანსპორტიული ბტერ-80 დაახლოებით 40 მეტრის სიმაღლიდან მდინარე დიდი მაჭალის ხევში გადაიჭერა. სამი ოკუპანტი ადგილზე დაიღუპა, ორი მძიმედ დაშავებული კი ვერტფრენები დაგუძერაში სამხედრო ჰოსპიტალში გადაიყვანეს. არასაომარ ვითარებაში რუსეთის საოკუპაციო ჯარებს დანაკარგი საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიაზე შარშანაც ჰქონდათ. მათ შორის ყველაზე გახმაურებული შემთხვევა 4 ოქტომბერს გულარიფშის რაიონში მოხდა. სოფელ აგუძერასთან ახლოს რუსი ოკუპანტების სამხედრო მანქანა უაზ ევკალიპტის ხე დაეცა და ორი ოკუპანტი ადგილზე დაიღუპა. რუსეთის თავდაცვის სამინისტროს არასაომარ ვითარებაში დაღუპული ჯარისკაცების სტატისტიკა 2008 წლიდან გასაიდუმლოებული აქვს. სამხედრო უწყებასთან დაახლოებული წყაროების ცნობით, ყოველწლიურად რუსეთში 500-დან 600-მდე ჯარისკაცი იღუპება. საზოგადოებრივი ორგანიზაცია დედის უფლების კვლევის მიხედვით კი ეს ციფრები გაყალბებულია და არასაომარ ვითარებაში დანაკარგი ყოველწლიურად რუსეთში საშუალოდ 2000-დან 2500 ჯარისკაცამდე აღწევს. მიზეზთა შორის ლიდერობს უბედური შემთხვევები, ავტოავარიები და იარაღთან გაუფრთხილებელი მოპყრობა, შემდეგ მოდის თვითმკვლელობა, ავადმყოფობა, თვითმკვლელობამდე მიყვანა, მკვლელობა და ცემა, უგზო-უკვლო დაკარგვა და საბრძოლო დავალების შესრულება. Меня сегодня уволили за то, что я высказывался против власти, против Путина. Зустат ერთი წლის წინ რუსეთის ელიტური საჰაერო სადესანტო ჯარების უფროსმა ოფიცერმა დაღესტნელმა ასხაბ ალიბეკოვმა სკანდალური მიმართვა ჩაწერა და რუსეთის ჯარში არასაომარ და საომარ ვითარებაში არსებული დანაკარგების სტატისტიკის გაყალბებაში პირადად მთავარსარდალი პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი დაადანაშაულა. ამ მიმართვის შემდეგ ალიბეკოვი მალევე არმიიდან გააგდეს და შემდეგ 3 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. Пая статистика врёт. Все кладбища переполнены молодыми парнями, все. Все солдаты молчат, все знают правду, все молчат. А твоя статистика, которую твои там, твои эти лизуны, они все врут. Они говорят, что ты, мол, что Россия была у нас лучше. Твои рейтинги поднимаются только за счет войны. Твоя заслуга, это ты все время, как только твой рейтинг падает, Путин, Владимир Владимирович, ты все время делаешь войну. То на Кавказе, то в Чечне, то еще где-нибудь на Донбассе. То ещё в Абхазии, Грузии. Слушай, ты не надоело убивать солдат наших? ოკუპირებულ აფხაზეთში რუსეთის არმიის არასაომარი დანაკარგებიდან ყველაზე გახმაურებული შემთხვევა 1997 წლის მაისში მოხდა. მაშინ ჯარისკაცმა ვაგანოვმა გალის რაიონში ყაზარმაში მძინარე თანამებრძოლებს გაუხსნა ცეცხლი. 13 მათგანი ადგილზე მოკლა, შემდეგ კი თავი მოიკლა. რამდენიმე დღეში იმავე გალის რაიონში ოკუპანტმა გორბუნოვმა ყარაულში მდგომი 6 რუსი ჯარისკაცი დახოცა. ოკუპირებულ ცხინვალის რეგიონში კი ყველაზე გახმაურებულ არასაომარ დანაკარგად 2016 წლის ავტოავარია მიიჩნევა ცხინვალი ყანჩაოდის გზაზე. მაშინ რუსი ოფიცრებით სავსე ავტობუსი 40 მეტრიდან გადავარდა. ადგილზე 6 ოკუპანტი დაიღუპა, მათ შორის რუსეთის გმირი ტულპან მუსალაევი.